To discuss enlargement. აქ ევროკავშირის გაფართოებას განვიხილავთ. გერმანიის პარლამენტის სამი წევრი იმყოფება აქ. ეს საკითხი საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან საქართველო ევროკავშირის წევრობის კანდიდატია. მაგრამ ჩვენ ამ პროცესში ძალიან რთულ ვითარებაში აღმოჩნდით, როგორც იცით, საქართველოს ხელისუფლების ქმედებების გამო. ევროკავშირის საბჭომ, რომელიც შედგება 27 წევრი ქვეყნის იმ ლიდერებისგან, რომლებიც იღებენ გადაწყვეტილებას გაფართოებაზე, განაცხადა 27 ივნისს, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია. ეს არის ევროკავშირის გადაწყვეტილება. ძალიან სამწუხაროა, რადგან შესაძლოა ვითარება სხვაგვარი ყოფილიყო. შეიძლება ძალიან სწრაფად მივდიოდეთ წინ. ეს არის ჩვენი სურვილი, მაგრამ ამ პროცესის სისწრაფე და ხარისხი კანდიდატი ქვეყნის ხელშია. რაც შეეხება გერმანიას, ჩვენც მრავალმხრივ ვაწარმოებთ გერმანიასა და საქართველოს შორის არსებული ურთიერთობების გადახედვას. ჩვენი თანამშრომლობა ძალიან ფართო და ღრმა, როგორც ალბათ იცით. ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე დიდი დონორი, როდესაც საქმე ეხება თანამშრომლობას ქვეყნის განვითარებისთვის. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ამ ეტაპზე საქართველოსთან აღარ ავიღოთ რაიმე ახალი ვალდებულებები. ამ ეტაპზე გერმანია საქართველოსთან დამატებით ფინანსურ ვალდებულებებს აღარ აიღებს. ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად გერმანიის შეიარაღებული ძალებიც ეთიშება ღირსეული პარტნიორი 2024-ის წურთნებს. ასევე გავაუქმეთ დიდი იურიდიული ფორუმი, რომელიც შარშან თბილისში გაიმართა და წელს უკვე ბერლინში უნდა გამართულიყო. განვიხილავთ დამატებით ზომებსაც, რომ შევაჯამო, ევროინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია. ეს ძალიან დასანანია, ჩვენ ბევრად უფრო წინ უნდა ვიყოთ. მე ვთხოვ ქართულ მეგობრებს, ჩვენ გვინდა რომ ევროკავშირი შეიძლება შემოვერთდეთ. ძალიან მოხარულები ვიქნებით. მაგრამ თქვენ იცით როგორია პროცესი. თქვენ უნდა შეესაბამებოდეთ სტანდარტებს. სხვა შემთხვევაში ევროკავშირში ვერ შეხვალთ. საქართველოს მოქალაქეები, ჩვენი ქართველი მეგობრები უნდა დაფიქრდნენ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ევროკავშირი, თქვენი შვილებისთვის, შულთა შვილებისთვის. თუ ევროკავშირი გინდათ, კურსს უნდა დაუბრუნდეთ.